უკვე მე რამდენ ზამთარს მეგერბები, ჩემთვის წელიწადში ოთხი ზამთარია. ისევ შემიყვარდა მას არ შევუყვარდი, ისევ განშორების ცივი ზღაპარია. უკვე მე რამდენად გულის გული მტკივა, ჩემთვის სიყვარულიც გახდა ბინდისფერი. როგორ მენადება ახლა ის კავშირი, როცა მისი ხარ და მისი არის შენი. უკვე მე რამდენად წერილს ვაგზავნი და საპასუხო საქმედ უკვე აღარ ვცვლელი, ალბათ დროითაც კი რამე არ იცვლება. როცა ჩვეულებურად ტკივა ყველაფერი, უკვე მე რამდენად ძემის რომ ამგო და რითმაც გამიხუნდა უკვე რა ხანია. როცა დროითაც კი რამე არ იცვლება, როცა ძველებურად ტკივა ყველაფერი. უკვე მე რამდენად ძემლი ჩამომგორდა, რითმაც გამიხუნდა უკვე რა ხანია. ზამთარს ვეგებები შუა გაზაფხულში, ჩემთვის წელიწადში ოთხი ზამთარია. უკვე მე რამდენად წერილს ვაგზავნი და საპასუხო საქმედ უკვე აღარ ვცვლელი, ალბათ დროითაც კი რამე არ იცვლება. როცა ჩვეულებურად ტკივა ყველაფერი, უკვე მე რამდენად ძემის რომ ამგო და რითმაც გამიხუნდა უკვე რა ხანია. როცა დროითაც კი რამე არ იცვლება, როცა ძველებურად ტკივა ყველაფერი. უკვე მე რამდენად ძემლი ჩამომგორდა, რითმაც გამიხუნდა უკვე რა ხანია. ზამთარს ვეგებები შუა გაზაფხულში, ჩემთვის წელიწადში ოთხი ზამთარია. უკვე მე რამდენად წერილს ვაგზავნი და საპასუხო საქმედ უკვე აღარ ვცვლელი, ალბათ დროითაც კი რამე არ იცვლება. როცა ძველებურად ტკივა ყველაფერი, უკვე მე რამდენად ძემის რომ ამგორდა რითმაც გამიხუნდა უკვე რა ხანია. როცა ძველებურად ტკივა ყველაფერი, უკვე მე რამდენად ძემი ჩამომგორდა რითმაც გამიხუნდა უკვე რა ხანია. ზამთარს ვეგებები შუა გაზაფხულში, ჩემთვის წელიწადში ოთხი ზამთარია. ზამთარია.